გასაგებია, ესეებს რაც მოვიდა, ყველა მიდის და ChatGPT-ს აწერინებს ესეებს. მერე დაიწყეს ვიღაცა ცოტა მოდინოზავრო პროფესორებმა დევნა ამ და ChatGPT-ებული ესეების პლაგიარიზმზე. მერე გაჩნდა სხვა AI-ები, რომელიც AI-ის დაწერილს გადაასხვაფერებს, რომ ვერ მიხვდეს ის, რომ AI-ია. მერე იმას გაეკიდნენ, მერე ამას გაეკიდნენ და სამსახურში თუ ეს ტიპმა უნდა გამოიყენოს ეს AI, უნივერსიტეტში რატო არ ვაყენებინებთ, რა მუღამია? ისევ იქ მივდივართ, რომ საზეპიროები უნდა გასწავლოს სკოლაში, როცა მერე სამსახურში საზეპიროები არ მოგიწევს. რა სისულელეა, რატომ აწვალებ, რა გინდა? თუ მე ვარ უნივერსიტეტი და თუ ტიპი უნდა გავაგზავნო AI-იან სამყაროში, AI-იანი გამოცდები არ უნდა ჩაუტარო, აბა რა უნდა, ცოტა დრო უნდა მივცე, რაზეც მივცემდი 40 წუთს, უნდა მივცე 5 წუთი და უთხრა, რომ 5 წუთში დამიწერე ეხა რეპორტი მაგარი. ხო და თუ არა, აქ AI-ის გამოყენება კარგად დამოღამებული და ჩაფლავდება.